ხშირად საუბრობთ ჯანსაღ-კვებაზე. ამისთვის კი აუცილებელია ვიცოდეთ, რომელი პროდუქტი რა ვიტამინს შეიცავს. ამჯერად მანგოს სასარგებლო თვისებებზე გიამბობთ. როგორც სპეციალისტები განმარტავენ, მასში განსაკუთრებით ბევრია C, E და B ვიტამინები, რომლებსაც უდიდესი წვლილი აქვს უჯრედების დაცვასა და იმუნიტეტის გაძლიერებაში. მანგო ბეტა-კაროტინის ერთ-ერთი საუკეთესო წყაროა. სპეციალისტთა განმარტებით, ბეტა-კაროტინი არ მხოლოდ უჯრედების განახლებაში ასრულებს დიდ როლს, არამედ მხედველობისა და იმუნური სისტემის გამართული მუშაობისთვისაც აუცილებელია. გარდა ამისა, დადებითად მოქმედებს ტვინის ფუნქციებზე. მანგოს არამარტო ნაყოფში, არამედ ყვავილსა და ფოთოლშიც და თავად მანგოს ხის ქერქშიც უხვად არის მცენარეული ნივთიერებები, რომლებიც გამოირჩევა ანტიოქსიდანტური მოქმედებით, იცავს უჯრედებს ოქსიდაციური სტრესისგან და სხვა დამაზიანებელი ფაქტორებისგან. დაბალი მჟავიანობის გამო მანგო ბავშვთა კვების პოპულარული ინგრედიენტია. მის ნაყოფს ადვილად ითვისებს კუჭი და დადებითად მოქმედებს ნაწლავურ ფლორაზე. მანგიფერინი იცავს კანს ულტრაიისფერი სხივების მავნე ზემოქმედებისაგან, ამიტომ მანგოს ექსტრაქტს ხშირად კოსმეტიკურ საშუალებებში იყენებენ.